Artulma partiyam, tatminda ze shuale duri archevnebis meure turi sheyajama da amomcheurobs mkhardacheristvis maglobo gadaukhada kartuloutsnebis kandidat Maladuka Khadzem amomcheul dakhmebis 61.83% miego. Shalva Shaugulidzem ki 38.17%. Martveli partiya akhla 2020 tsilis saparlamento archevnebistvis mzadebas iqebs da gundis ganakhlebasats aanonseps. Opozitsia ki archevnebis shedegebs ar aghiarebs, madgan ganskhovebit arasamtorobo sektori ambobs rom meure turi seriozuli darghovebis garashe ჩატარდა და სულ ორი საჩივარი დაიწერა. ნანუა ქაჯაია განაგზობთ თემას ახლა პირდაპირ ეთერში. Დიახ, მთაწმინდელებმა მეცხრე მოწვევის პარლამენტში მაჟორიტარი მეორე დაირჩიეს. ლადო კახაძე პარლამენტში პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს ჩაანაცვლებს. ცენტრალური საარჩევნო კომისიის ინფორმაციით, ჩვალედური არჩევნების პირველ ტურთან შედარებით, მეორე ტურში ამომრჩევლები გაცილებით აქტიურები იყვნენ, გუშინ 51%-ზე მეტი აქტივობა დაფიქსირდა. უმრავლესობა შედეგით კმაყოფილია, ოპოზიცია კი დარღვევებზე ამახვილებს ყურადღებას. უმცირესობა ამტკიცებს, რომ ხელისუფლებამ საარჩევნო პროცესში ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტები ჩართო. Ამის დასადასტურებლად ევროპულმა საქართველომ დღეს მორიგი ვიდეო ჩანაწერი გამოაქვეყნა. აქვე გეტყვით, რომ გუშინ მომხდარი ინციდენტებიდან შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება სამ ფაქტზე გუშინვე დაიწყო. რა პასუხი აქვს დღეს გამოქვეყნებულ ჩანაწერზე, ამას უკვე ჩვენს რეპორტაჟში მოისმენთ. ეს ვიდეო მთაწმინდის მე-14 საარჩევნო უბანზე ჯამბულის ქუჩაზეა გადაღებული. ამ მასალით ოპოზიცია ამტკიცებს, რომ ეგრეთ წოდებული კრიმინალური ავტორიტეტები არჩევნების მაყურებლები იყვნენ. ევროპული საქართველო მათ სპეციალურად არჩევნებისთვის მობილიზებასა და ამომრჩევლებზე განხორციელებულ ზეწოლას შეადანაშაულებს. მათ უკან კი მართველი პარტიის კვალს ხედავს. აქ იყო ეს ცნობილი დობო, რომელიც ცნობილია მისი კრიმინალური წარსული, მისი მეგობარი, აი ეს გაგი მადოევი, რომელიც ასევე მისი, ვთქვათ, ერთად არიან სულ ასევე კრიმინალური. სამი ქალი ვიყავით და აი ესეთი ძალადობრივი შეურაცხყოფის ქვეშ. როდესაც პოლიცია დგას და უყურებს ძალადობას და ვერაფერს ვერ აკეთებს, ეს არის ქვეყნის ფუნდამენტის დანგრევა. პირდაპირ იყო შეთამაშებული პოლიცია და ეს ძველი ბიჭები უბნებზე. ისინი პირდაპირ მოქმედებდნენ სიმბიოზით, ასე ვთქვათ, და ეს არის ძალიან სახიფათო ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის. ოპოზიციის საპასუხოდ ძალოვან უწყებაში განმარტავენ, რომ ჯამბულის ქუჩაზე მომხდარი ინციდენტით სისხლის სამართლის დანაშაული არ დგინდება, თუმცა გახარიას უწყებაში მიაჩნიათ, რომ 33 წლის მამაკაცმა საზოგადოებრივი წესრიგი დაარღვია, როცა გოგუაძეს და ხოშტარიას სიტყვიერად დაუპირისპირდა. ევროპული საქართველოს მტკიცებით კრიმინალური სამყაროს წარმომადგენელთა მობილიზება სხვა საარჩევნო უბნებზეც შეინიშნებოდა. სწორედ ამაზე გაამახვილა ყურადღება ოთარ კახიძემ ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტზე. ბრალდებებზე უმრავლესობა ამბობს, რომ უმცირესობის გაღიზიანება დამარცხებამ გამოიწვია. ძალიან შემაშფოთებელია ის გარემოება, როდესაც მართველ პარტიას საარჩევნო უბნებთან ყავს მობილიზებული ის ელემენტები და ის იმ სამყაროს წარმომადგენლები, რომლებიც ჩვენი კანონმორჩილი მოქალაქეების საკუთრებას და ჯანმრთელობას უქმნიან საფრთხეს. თქვენ მართლა ფიქრობთ, რომ ქურდება მოგიგეს ეს არჩევნები? თუ ასე ფიქრობთ, რომ ქურდებმა არჩევნები მოგიგეს, დრო ხო არ მოვიდა, რომ საერთოდ წახვიდეთ პოლიტიკიდან და ქურდებს დაუსვათ ასპარეზზე, იქნებ ისინი წავიდნენ ოპოზიციაში. არჩევნების მეორე ტური და საარჩევნო პროცესი იყო განხილვის მთავარი თემა ქართული ოცნების ცენტრალურ ოფისში გამართულ უმრავლესობის ხდომაზე, რომელსაც პარტიის თავმჯდომარე დაესწრო. მართველი პარტია ამომრჩევლებს მხარდაჭერისათვის მადლობას უხდის. ოპოზიციას ტაქტიკას უწუნებს და გუშინ განვითარებულ მოვლენებზე სრულ პასუხისმგებლობას აკისრებს. ოპოზიციის მიზანი უშუალოდ არჩევნების დასრულებამდეც უკვე იყო ამარჩევნების დისკრედიტაცია, იმიტომ რომ ისინი ხედავდნენ, რომ მარცხდებოდნენ არჩევნებში და სწორედ აი ამ მეთოდებით ცდილობდნენ წინასწარ როგორმე თავი ემართლებინათ. ჩვენმა გუნდმა ბატონი ბიძნაევანიშვილის ხელმძღვანელობით კიდე ერთხელ დაამტკიცა ის, რომ მას აქვს საზოგადოების ნდობა და ეს აჩვენა სწორედ მათ შორის მეორე ტურის შედეგებმა. იმაზე, რომ არჩევნები მშვიდ ვითარებაში და სერიოზული დარღვევების გარეშე ჩატარდა, საუბრობენ ის არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც არჩევნების პროცესს აკვირდებოდნენ. მესამე სექტორი რიგ პროცედურულ დარღვევებზე მიუთითებს. საოლქო საარჩევნო კომისიაში კი ორი საჩივარია შესული. უბნის გარე ტერიტორიაზე არის ეს რაღაცა მობილიზება აქტივისტების და დაძაბული გარემო, შესაბამისად ამ სიტუაციაში, როდესაც აქტივისტები არიან უბნის მიმდებარე ტერიტორიაზე, ხშირია აგრესიული და რაღაცა
ურთიერთ დაპირისპირების მომენტები და ეს ცხადი არ არის საერთო ჯამში პოზიტიური. შუალედური არჩევნების მეორე ტურში ქართული ოცნების კანდიდატმა ხმების 61.83% მიიღო. ევროპული საქართველოს თავისუფალი დემოკრატების კანდიდატმა კი 38.17%. ლადო კახაძე ამ მრჩევლებს ნდობის გამოცხადებისთვის მადლობას უხდის. შალვა შაუგულიძე კი არჩევნებში დამარცხებას არ აღიარებს. დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანსაც, ვისაც ჩემთვის ხმა არ მოუწია პირდაპირ მნიშვნელობით, მაგრამ სადღაც გულის სიღრმეში აქვს გარკვეული ნდობა ჩემს მიმართ და ალბათ ის ცხოვრება მოიტანს ამ ნდობის უფრო მეტად გაღვივებას. საღიარებელი და მისალოცი აქ არაფერია, ვინაიდან ისეთი მეთოდები, დემოკრატიისათვის ისეთი მიუღებელი მეთოდები ჩაატარა ხელისუფლებამ ეს არჩევნები და მიაღწია აი ამ შედეგს, რომ კიდევ ერთი პარლამენტის წევრი გაიყვანოს, ასე ვთქვათ, აი ასეთი მეთოდებით, რომ ეს არ არის გამარჯვება და შესაბამისად ვერ მიულოცავთ ვერავს. მთაწმინდელებმა მეცხრე მოწვევის პარლამენტში მაჟორიტარი მეორე დაირჩიეს. ლადო კახაძე პარლამენტში პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს ჩაანაცვლებს.